lise ve tırsı var ya. O zaman ara standart ulebi var. Ara standart ulebi magram labil ulebi. Ez sitkoa momentona zapkuşi gavide. Vingit. Şinarsi abici. Rahat sextar var ya kavşuşi vici. Sextar o kadar. Sextar psikologi ur tipaştan tipis. Kutak pirigas peke ulebi. Ama reşeyle ve ubralt adamiyantan ur tiyerto başı ciko labil ulebi idioto. Ho, adamiyen tane gida seks tore. Çen tu bishar zo pili tu var adamiyen. Eha, çen kons tomari. Mogu ikuanes. Mayinda mayinç argindu da magram. Mogu ikuanes. Vizule buli vate liro. Saro at gindu. Alo. Alo rari. Ay heda mayinç ismak ra. Mayinç kompleksi mak. Telefonis kompleksi. Gat. Arsebos Stokholmis kompleksi. Egi ci romelia. Romelia. Stokholmis kompleksi arici. Arici. Stokholmis kompleksi არის რომ აი მე ვარ ტერორისტი ხო თქვა? აგიყვანე იმენა მძევლად რა ძმაო. მე? ხო. ხო. ნუ მაინდა ვაი ჩინ არ აგიყვანდი, უფრო გოგოსკენ წავიდოდი, გოგოსკენ. ხდები? ხო, და ეს გოგო რო აკავს მძევლად, რაღაც პერიოდის მერე ამ გოგოს უყვარდები. იმიტომ რომ გძნობს შენს მიმართ რიცს. მაცალე. შიშ, შიში არ. შიშ, ეგარი სტოგოლმის შეიქს სიყვარულსა? მართლაბა რა. კარგი. ეს არის სტოგოლმის კომპლექსი. ეს თამე მართა. უბერავ. რა? არაფერი. ვიცი რომ უბერავ. მე უბერავ. ალო, ალო რა, კაცო. კიდე ერთხელ ალო სიტყვით. კარგი, მე მინდა წარმოგიდგინო ჩვენი ლეგენდარული ადამიანი სტუმარი დღეს არის აჩი აველაძე ჩვენთან სტუმრად. მოგესალმები აჩი. გამარჯობათ. გამარჯობა. აჩიო. როგორ ახლა? ძალიან არ გაგიხარდათ მე მგონი. არა, მაგრამ ისე როგორ გამეხე, შესმაგილოთ რომ მაგარი ნაშებს დარიყო, იასნია რომ უფრო და ეს თუ გაახურებთ აქედა რომ გავა გაგშიფრავთ. გამშიფრე. ორჩება თქვენი მითი. გამშიფრე. ისაც ვიცით ყველა ვიდი რა. შეფხილათ იყავით, თევზი არ გადაგეკლაპოს მაგრამ. არა, მე შენია ცხვირში აშენით. ეხა ეგ თუ ცხვირში შეგეტია, ეს დიდი თევზი მალადეს მაშინ რა. აი და პატარები ხო არიან. პატარები არიან, მაგრამ პატარები ფრთხილი თევზები არიან, არ გეკარებიან. აჩიკო. დიახ. ეხა შენ ფეხბურთთან ასე თუ ისე კავშირი მე მგონი გაქვს. ცოტა ხო. ასე ცოტა რაღაც გესმის, აი კუთხური რა პონჩი ინიშნება. ეს რატო არ შემოიღეს? სამი კუთხური ერთი პენალი. გამაგებინე რა. იმიტომ რომ მინც წესები მოიგონა. ხო. ხილიანზე არ უთამაშია. მომარა, ვიღაც ქართველის დაწესებული გარაჟებზე არ უთავაშიათ, გაიგე და იქ იყო ეგ. სამი კუთხური რა მაგარი იყო, ერთ პენალს ხომ აი დაგვინიშნა გადატოვია. ე. და ვიღაც ქართველმა არ მოიგონა ისო სამ მეკარე დიდი ხანი ბურთია. ქართველმა მოიგონა ნამდვილად და პრემიაც დაიმსახურა. იო, მეც მოიგხوار მოიგონა რაღაც ეს. თავისიანი რო უბრუნეს მეკარეს ფეხი, აი რო ისე რა უნდა აგდალოთ? რა. საქართველოს ნაკრებში თამაშის დროს მობილურზე ლაპარაკი რა. შევატყე სტადიონზე ვიყავი საფრანგეთში. ერთი ორი კაცი ლაპარაკობდა. იმენ დაუშნიკებით ოღონდ რა. ლაპარაკობდა. მეკარე. ხო, მაგრამ მეკარე ლაპარაკობდა. ხო, გაიგებდა რომ ჩემია. თუ კავშირი გირტყავენო რა. ხო, მაგრამ სხვებს ელაპარაკებოდა. ესეთი ეჭვი მაქვს. სადიპოვეთ ეგ კაცი. სადიპოვა. ტოპ მიულერი რა, თუ ტოპ მიულერი გამაგებინე ეს რა. ტოპ მიულერი. სადიპოვა ეს ბიჭი. საქართველოს. ხო. აი ხო, ცოტა შეშალავის რა. ცოტა 6 რამდენი რამე გეშლებათ მან ფილატრო ზიხავს სიგრილეში უბერავთ არახსვავთ კიდე რასაკეთებთ ახლა ღმერთ მაინდა და მაინდა ხო და ამიტომ არ გინათ ახლა ფუტბოლისტების გადავლა რა აჩი ფეხბურთამდე ძველი ბიჭი იყავი ძველი ბიჭი ხინლიანელი ვიყავ ხინლიანელი ეს აპრიორი ძველი ბიჭობას ნიშნავს არი ახლა ესე ნუიზავრო უხე ხუდგომარებას ჩავარდეს არა აჩი გოგულედან არა ჩვენც მოგვიპარია აი ასიპარავდი ბურთებს კი ბენზინს ბურთებს რა და აწყობის ხვენში იმენა აა წვეში დაძაწყობი ბურთი ზარიყო მომისმინე აი ეხა არ მითხრა რომ ჩემი თაობის კაცი ხარ და ეხა არ მითხრა ბურთებს კერავდი და ესე თამაშობდით არიყო ეგ არ მომწევია ნამდვილად არიყო რა არიყო ჩულქებით თამაშია ხო იყო მიშამეს ხის დროს იყო თქვენ დროს აღარ იყო ჩემ დროს არ იყო იყო რამ დვამიჩები უკვე დვამიჩა და ეს სანშაინი კეტები გახსოვს სანშაინებიც მახსოვს და ოპა ეს სანშაინი თამაშია ექსპერიმენტებიც მახსოვს სანშაინი თამაშია სანშაინებით მითამაშია აუ ეს ჩვენი კაცი ყოფილა აბა რა ჩვენიანია მოჭიდება კონდა სანშაინი მოჭიდება მაგარი მოჭიდება კონდა აი იცი რა გამინდა ვკითხო აი ფეხბურთელი ხარ ხო თქვა და თამაშობდა აი მაგრამ იგი გაგეხსნა რა და აი იჟი ხარ აი ყველაფერი გამოგდის
უცბატეს ეს ბოდიში და ჩათვახი ტრენერი გეულება რომ ნაზამენო გამოხავხარ აი მაგდროს ასგზნობ ხოლმე ყოფილა ეგეთი მომენტი პრინციპში ალბათ ძალიან იშვიათად რომ თუ აი ყველაფერი მაგრამ მიგდის და უცებ ნაზამენო გაკეთე ხო არის რომ ტრენერი ვერ გიტანს ხო არის ეს უცებ სლიავი მოუვიდა ტრენერს და გეუნება მე რე გამოდიხარ რაღაცა ერთ ფეხი იმას რაღაცა სარეკლამოშიც იქ რაღაცა შენი დედა რაღაცა და გამოდიხარ ან გეუნები ო შვაინ ხო მაგრამ აი თქვა ხე ტოპ მეოლერი გავიგე მაგრამ აი მაგარი ძველი ბიჭია ტრენერი ამ დროსა მგინა მაგარი ამბავი მოგიყვე. მიდი ავაი აბა. თბილისის დინამოში გამოცვალეს კახი კაჭარავა ერთხი. ხო. და გვარებს არ დავასახელებს ეს ერთი პირველი მწვრთნელი და მეორე მწვრთნელი რა და რომ გამოცვალეს კაჭარავა ეწყინა რა გაუტყდა და გამოდის და იგინება თქვენი დედა და თქვენი мама და თან ყველას ესმის რა. და პირველი მწვრთნელი ეკითხება მეორეს რა ვის ვიზე იძახის. გაწელე გაწელე გაგაჩე კახი კალაძე იმიტომ არ თამაშობდა რომ დაიმფრაო. ე. და ვინ დაამტრია? აი გვა ინტერესებს. მე რა ინფორმაციაც მაქვს, ფეხი ეტკინა, კუსლი პასაკეთებდაო და გაუწყდა უკანა კუნთიო. აი ესე ვიცი. ხო, მაგრამ სად? არადი სად იყვნენ? სადღაც მე მგონი საქველმოქმედო თამაში იყო. ესე იგი მე ვიცი რომ სააკავშირო უნდა დაამტრიაო. ხო, ესე არა. ყველა სიკეთეს და ეგ არ გაუკეთები. აი ხა იმინო მიშასთან რომ დავრეკოთ და დავრეკოთ. აურეკო აი შარა თბილისში ამეშა პოლონეთში იყო მაგრამ ჩამოვიდა მაგრამ მაგას არ არის არ არის ჩამოვიდა ჩამოვიდა არ გქონია აღერა აღერა სამ გაუკეთა არა მე კახასგან ვიცი რომ ეგრე არ ყოფილა ნამდვილად ვიცი რომ ჩერეს კიევი წამოვიდა თბილისში და კიევში 1-2 სამზე კიდე არჩებოდა ეგ მიშა ბაბა იცის ეგრე იცის იქ უკვე აი კახა ათკას ეთყობა იქ დაამუშავეს რომ ბიჭო არ წამოქს წამოქსდება და დაგეძრება რა მაგრამ უსირებს ეს ჭორი. დამუშავება? თქვი ბიჭო. ცაცას დაურეკოთ. ცაცას დაურეკოთ. ცაცას მიშას, ცაცას. ცაცა არის როგორ იცი? აი ცაცა ვინ არის ცაცა? ცაცა არის თუნე ყოფილა მე ცაცა. ცუცა. ცუცა? ცაცა. დივანი, დივანი. აურეკოთ, იქნება ის. მიშა დივანი, ცაცა. იქნება იცის. ცაცას ურეკავ, იმიტომ რომ გავიგო ბოდიში მომითხოვი ამ სიტყვაზე და მართლა მიშამ დაამტრია კახი. თუ კახი დაამტრია მიშა. შენი არ ჯერათ არ დაამტრევიათ. შენი აღარ ჯერა. რამო გატყუე რომ არ გჯერა? არაფერიც არ მოგიტყუება რა, პროსტა აღარ ჯერა. პროსტა აღარ ჯერა. ო. ესაც არ იქნება ცუდი გოგოთან. ესეთი ეჭვი მაქვს. დაარეკე მაშინ. დაარეკე. მის მინდა აი ფეხბურთზე თამაშობდა, მაგ აი რომ გადიხარ რა. უკვე გოლზე რომ მიდიხარ და ერთ მოატყუე მეორე აი საცასთან გავიდა. რა ვათაფლე? მოსირებს კიდე? რატო ბავშვებს? რა ვათაფლე მოსირებს კიდე? ალო? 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 გამარჯობა. გამარჯობა. ცაცა ბრძანდებით? შია? აჩიკო ვარ არველაზე. ვინა? აჩიკო არველაზე, ფეხბურთელი რო ვარ, კაცო. ჩიჩიკო და ბიჭიკო გირეკავთ და სტუმრად ყავს აჩიკო არველაზე. ცაცა? ცაცა. აჭედა ცაცა. ცაცა, რა დაგემართა? ბატონო. ალო? პირდაპირ ეთერში ხარ, ცაცა რამე არ წამოგცდეს. არ გვაგინო. ცაცა როგორ ახარ? ცაცა რა ქენთ ხა? ცაცა დავასარგვსენს. ალო, ცაცა. ცაცა. ცუცა. ცაცა, ცაცა, უნდა მოფერებოდი. ხო და მოფერებოდი, შეჭე მაგარიყავი? მე დაარეკე მე მგონი. ხო არ შეგეშალა? არა, ცაცა იყო, იმენა ხმაზე გავშიფრე რა. სიჩუმეზე იცანი? სიჩუმეზე კი არ ვიცანი, დაძაბულობაზე ვიცანი, დაძაბულობაზე. მაგალე რა, ამო მასუხეთ რა. ეს ყური უნდა მოვიწოდე გადავალდე. აჩი. ხო. მე ყველაზე მაგარი თამაში, ასგი თამაში, რომელი იყო? აი იმენა რომ გაგეხსნა რა, სიზარგვები და გადავუარ, გადმოუვარე. რა ვიცი, იყო რა. აი თქვი, თქვი, ხა ნუ ხარ მორცხვი, ნუ ხარ შენ. აი ხა ეგრე იყო რა. ხო ხედავ, ზოგსა ვაფშე არ უთამაშია და ლაპარაკობდა. შენ გითამაშია და არ ამბობდო. ნუ ახლა მაგის რო ჩამოთვალო ხვალდილანდეონავით. ვიცი მაგრამ ერთი თქვი, ერთი. ლიმფილდის თამაში.
ვიფილდი. მე რო გავგიუქმეს იმ თამაზზე მე უნდა. მე რე რო გავუქმეს. შენ გახე. შენ ამან გავუქმებინა. აი დარწმუნებული ვარ ხოლმე. არა ეს არ გავუქმებინა. თამების ამბავი. თამების. ოფცია მაშინ ხო იცი როგორ გულაობდა რა. უშ, კარგი რა. აი ზუდიძია ნაბისკო არის. ელაპარაკე რა მე მამლი დავრეკო. აფადრეკო. აჩალე რა. მომისმინე შენ მომ ძალიან მაგრა აი მაგარი გოლი გაიტანა რა. ძალიან მაგარია ჩემი ძმა. არა, მართლა მაგარია შენი ძმა. როგორც მართლა გეუნები. როგორც მართლა ვიძახი. ვა. იმენა პასის მიცემი არ ყავს რა კარგი რა. აი კი არიან კაი ბიჭები, დიზელი ისა ეს ამარა. აი თვითონ მუშა, მარტო მუშა. მარტო მუშა. ხო, როდის იქნება რავით, ხო? მაძალე რა. ეს ამერიკა, ნანუკასთან, ჯორჯოლიანი. გელასება. ალო. ეხა ვნახე მაგარ ვიძე იყო ზაგერიანი რა მე ახალია. ალო. ალო. ნანუკა ჯორჯოლიანი? ნა. კურიერის უცვლელი, გუნდის უცვლელი წევრი? ალო. გაჭედა. ნანუკა, რა რა ხtilde ხალხო? ალო. ბატონო. ნანუკა, როგორ? ვინ აკყავთ ვინ მან კიდე თქვენ გადა. აჩი არველაძე, აჩი. აა! თითა. გარიკაცი. გელასება. დაბოხალაჩი? კარგა, ჩენ? რა ვიცი, რა ვიცი. ზაგარი გადაგივიდა? გადამივიდა, გადამივიდა. მე გონი მაგარი ზეთმეტები ვარ ფედაში. როცა? ზეთმეტებია ჩიჩი და ბიჭი. ხელს გიშლით, ნანუკა. ნანიკო რა არის კაცო, ფუეშმა. ნანუკა, მართალია რომ კახკალაძე პრეზიდენტმა დაამტრიაო თამაში დროსო? ესე დაშინი მაგავაკეთო ახლა. ვე? გათიშა. ესე კი არ დაუტრებია. არ დაუტრებია. მე მგონი აჩი მართლაც გეუნებოდა და. გეუნები და აიჯერა და რა ვქნა ახლა. დავიგინოთ ამ პირდაპირ. დაიჯერე, აი დაიგინოს. აიო. დაიგინე. ჩქიმ დედას გეპი. ცო, კაგი წავედით აჩი პაკა, დიდი მადლობა რომ მოხდი და გისურვებ ბუცები ჩამოკიდე უკვე ლურსმანზე ძმაო. აი ძლივს რა, ერთი ჩამოვარდა და ეხა დიდი ლურსმანი. იყოს, იყოს. იყოს. ჯერეგდოს ძილს, იქნება გავამადგეს. წავედით, წავედით, იგი ვარ, არ გარასწრებ, კარგად. აი დავარ. აჰა. აბა გაუშ, ჰა. ამოჩენებულს რას წარმოგიდგენთ ლუ